Спецоперация Лапан Курши Сакартвело Русети Сазгуз Дагас Нисмонаквати Андроис Твис Клаур Зелдеба Спецоперация Шенера Сакмета Сам Министро С Информацит Телавис Райони Сопол Лапан Куридан Рамдени Мек Илометрис Дашора Битреши Девни Спецоперация Мемдинарепс Талаване Бис Информацит Ахмочен Илья Шеера Гебули Дадж Группеба Атвило Брюве Биамбо Бендром Спецрас Мтан Эртат Треши Мобилизе Булия Сасра По Сам Медицино Дахмара Бис Рамдени Мяте Ули Бригада Адрил Займ Опаба Шенера Сакмета Министри Равитаре Ба Телавидан Рамдени Мек Илометрис Дашора Бит Ахоперда Перетершив Таут Телос, да было информация Тиала Вердашюли Сауброс, Тему Бесалма Битрисмент. Ферчуан Дрездили, да, хлопит Руаса, Тиствис, Сопела, Папурист, Шанишна, Чинаган, Сакмета, Министри, Бачуа, Хала, Яромелит, Автомобили, Бисколо, Настане, Тедро, Мошицин, Опе, Ботнел, Шейра, Гребули, Помени, Адамени, Бисала, Рауда, Дмир, Марте, Бода, Интерриторий, Кенса, Дмир, Операция, Мединареус, Андром, Де, Официал, Руц, Оба, Ак, Моб, Журналист, Пенара, Кетевс, Комментар, Сам, Тема, Зац, Мобилиан, Холо, Чинаган, Сакмета, Саминиц, Усмир, Карцел, Вулкан, Схаде, Баром, Сакато, Русати, Сазуартан, Дагест, Нисмона, Кветзе, Ахмочен, Шейра, Гребули, Дач, Гупе, Бада, Саминистр, Миси Девнис операция Сахорцлевс, როგორც წუხალ ღამით, ასევე დღესდილით სოფელ აფაყურისაზე დაფრინავს ათეულობით ვერტმფრენი, აქ მობილიზებულია სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები კახეთის რეგიონის ყველა რაიონიდან. დღესდილით 3 სასწრაფო დახმარების მანქანა დატოვა სოფელი. ჩვენ არ შეგვიძლია დადასტურებული ინფორმაცია მოგაწოდოთ იმის შესახებ, რომ ამ ავტომობილებში იმყოფებოდნენ დაშავებული ადამიანები, თუმცა საკუთარი თვალით ნახეთ, რომ სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა საკმაოდ სწრაფად დატოვეს სოფლის მიმდებარე ტერიტორია. ამ დრომდე სოფლის მოსახლეობა გაურკვეველია, გუში ნაპოვნი, 5 დაწერგული ახალგაზრდის ადგილსამყოფელი, როგორც ადგილობრივი ჩვენ თასაუბარში აცხადებენ. მათ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ გუშინ საღამოს ეს ახალგაზრდები იმყოფებოდნენ თელავის რაიონში. Полицейский комбинировал, да. Так это процедура, тут сам дромде арцерти матгани, арцопилши, да, арцакута роджахевши, аргамочи, да, адгилбри, мусахтоба, тават, стилов, сам ахалгазды, без адгил сам попелис, каргоас. Что еще гузли, ам тема сендака, уж ребят, адгилбри, мусахлеви, с комментариями, мовис минут. Мы видим, что рандини месачи, да, убрундеви, антавиан, тоджах. Там же, амадар, видим, что это конкретно, да, садну попелис, я шеми, да, холодно, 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 წავიდნენ აქვე კილომეტრზე საქეიფოდ და ადაბრუნდნენ. და ისეთი შეგრძნება იყო, წაიყვანა ვიღაც, მაგრამ ვინ წაიყვანა ამოდენა ჯარი გარს რო გვახვევია, რანაირად წაიყვანეს? საიდან შემოვიდნენ? მაღლიდან ჩამოფრინდნენ, მიწიდან ამოძურნენ, თუ საიდან მოვიდნენ? ის გამტაცებლები, ის გვაინტერესებს. რათა ხდება ლაფანყურში, ეს არის მოწყობილი. არავით არის გამტაცები, აქ არც რეგი ყოფილა, არც რუსი ყოფილა, არავინ არ ყოფილა. ეს აწყო ამ მთავრობა. Центрში და ისინი ჩვენთან ერთად ცდილობენ უახლესი ინფორმაციის გარკვევას. რამდენიმე საათის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სოფელ ლაფანყურში თვითმკვლელობის ფაქტს ჰქონდა გაგილი და თავი მოიკლა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა, თუმცა მოგვიანებით სამინისტრო ეს ინფორმაცია უარყო და განაცხადა, რომ ეს ადამიანი იყო ყოფილი სამხედრო მოსამსახურე და მას ლაფანყურში ამ ის განვითარებულ მოვლენასთან არანაირი კავშირი არ ჰქონდა. ამ დროისთვის სოფლის ცენტრში მობილიზებული არის პოლიციის ათეულობით თანამშრომელი. ჩვენ არ გვეძლება თავისუფლად გადაადგილების საშუალება სოფლის ცენტრიდან რამდენიმე არის მოშორებითაც კი, თუმცა მეცხრე ხის გადამღები ჯგუფები რჩებით ადგილზე და ვეცდებით უახლესი ინფორმაცია უკვე შემდეგ გამოშვებებში მოგაწოდოთ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თელავიდან თია ალავერდაშვილი საუბრობდა.